ადამიანის ბრძოლის წინახაზე არიან ჩვენი ექიმები, ექცნები და მთლიანად სამედიცინო საზოგადოება. სწორედ მათ ცოდნაზე და თავდადებაზე არის დამოკიდებული მრავალწილად ჩვენი გამარჯვება პანდემიასთან და სწორედ მათ ავტორიტეტზე არის დამოკიდებული ის, რომ საზოგადოება ნებაყოფლობით ასრულებს იმ რეგულაციებს და შეზღუდვებს, რომელიც ხელისუფლებამ დაიწყეს. ამ პირობებში შეუძლებელია ადამიანების ძიძაზე და ამავე დროს ზურგში მათ ხვდებოდეთ ქიშპი და ქილიკი. შეუძლებელია ისინი კონცენტრირებული იყვნენ და თავდადებით ებრძოდნენ უსერიოზულეს გამოწვევას და ამ დროს მათ ჭირდებოდეთ თავის დაცვა პოლიტიკური დისტესრიგისგან და პოლიტიკური დისტესრიგიდან გამომდინარე ანგარებით. შესაბამისად, იმისათვის, რომ დავიცვათ, ხარში დავუდგეთ ჩვენ ექიმებს და სამედიცინო პერსონალს მთლიანად, მე საქართველოში არსებულ პოლიტიკურ სპექტს თავაზო მორატორიუმს, ეგიდით ექიმები პოლიტიკის გარეშე. ამ მორატორიუმის მიხედვით მე ვთავაზობ ხელისუფლებას ერთის მხრივ. თავი შეიკავოს, მიიწეროს საკუთარ თავზე ის დამსახურება და მიღწევა, რომელიც გარანტირებულია ძირითადად ექიმების, ექცნების და სამედიცინო პერსონალის შრომით. მეორეს მხრივ ოპოზიციას ვთავაზობ ნუ გააკრიტიკებენ და ნუ მიიტანენ იერს სამედიცინო პროფესიაზე მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივაციით და პოლიტიკური ქულების ჩაწერის დისტესრიგით. ორივე მხარეს ვთავაზობ მორატორიუმს დაყნობილს ერთადერთ გაგებაზე. ხელისუფლება და ხელისუფლების დისტესრიგი, პოლიტიკა და პოლიტიკური დისტესრიგი ცალკეა და ექიმები, სამედიცინო პერსონალი, მათი ცოდნა და თავდადება უნდა ჩვენ საზოგადოებამ აღვიქვათ ცალკე, უნდა შევინარჩუნოთ მათი ავტორიტეტი იმისთვის, რომ ბოლომდე ყველა ერთად გავერთიანდეთ პანდემიასთან საბრძოლველად. ეს არის ერთადერთი საშუალება დაყოფა პოლიტიკურ დისტესრიგსა და სამედიცინო შრომას, სამედიცინო თავდადებას შორის. ეს არის ერთადერთი საშუალება, რისი მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ გავერთიანდეთ პანდემიის წინააღმდეგ საბრძოლველად. მოგვეცით საშუალება საზოგადოებას მხოლოდ და მხოლოდ მტკიცებულებებზე დაყრდნობით, პოლიტიკური დღისწესრიგის გარეშე განვიხილოთ ის, რასაც აკეთებს ჩვენი სამედიცინო პერსონალი. ამით ჩვენ ყველანი ერთად გავიმარჯვებთ. ორატორიუმი, ექიმები პოლიტიკის გარეშე, ჩვენი